მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიყოფებით ალასაზე, ქუთაისლები ასე ცნობთ ამ ადგილს. პირველად აქ რომ მოვედი, ფაქტიურად ეტყობოდა ქაურობას, რომ მანქანები არ შემოდიოდა. ბალახები იყო ყველგან და ყველგან რაღაცა ძალიან ცუდი სიტუაცია იყო. მე ასე თუ ისე ეს თემა გაიშალა, გაბაზრდა, ესე რომ ვთქვათ, და ქუთაისის და არა მარტო ქუთაისის, დასავლეთის ახალგაზრდობა, ვისაც ეს ავტოსპორტი და რაღაცები უყვარს, დრიფტი, ამოსაფრთხო ტერიტორიაზე მოდიოდა ხოლმე და შეძლებს დაგვარად ერთობიან და ვარჯიშობენ და ასე შემდეგ. აქ საბურავებიც აწყვია ხო, ეგულს ხედავთ, ვარჯიშობენ. ეხა როგორც ვიცი, რაღაცა ეს ტერიტორია თუ მთელი ნაწილი თუ არ ვიცი რამდენი გაუყიდიათ, შემოსასვლელ გზებსაც კეტავენ აქამდე შემოსასვლელ გზებს და პირდაპირ გეტყვი რა, თუ შენ დასავლეთში ცხოვრობ, განსაკუთრებით ქუთაისში, და ამ ყველაფერზე ხმას არიღებ, ჩათვალე რომ იმენა შენვე აწერ ხელს იმაზე, რომ ქუთაისში სავარჯიშო გარემო და სავარჯიშო რაღაცა პატარა ადგილი არ იყოს. ძალიან ცუდია ის ფაქტი, რომ ვიღაცებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ადგილი წაართვან ახალგაზრდობას. რა თქმა უნდა, ახალგაზრდობის ეს კანონიერად არ არის, თუმცა ათასობით ახალგაზრდა იყრის ხოლმე აქ თავს და იყრიდა. თუმცა რატომღაც მაშინვე კერძო არისო, ესო საჭირო აეროპორტია და არ დართეს უფლება არავის, რომ აქ რაღაცა გაგვეკეთებია, და ეხაც ალბათ აპირებენ აქაურობის ერთიანად გასვისებას და მერე ვсё, აქ აღარავინ აღარ შემოგიშვებთ. შენ თუ საერთოდ გიყვარს ავტომობილები, გიყვარს ავტოსპორტი და უბრალოდ მანქანები და ავტომობილები გიყვარს, მაშინ ეს თემა უშუალოდ შენ გეხება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვართ. იმიტომ რომ ჩვენ რო გამოვიდეთ და ჩვენი ხმა გავაგონოთ იმ ხალხს, ვისაც ეს ყველაფერი ეხება, მოგვისმენენ და ვალდებულები იქნებიან, რომ მოგვისმინონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვართ. და შეგვიძლია რომ ეს ძალა დავანახოთ და აუცილებლად დავანახებთ ადრე თუ გვიან ამ ძალას, რამდენი ვართ ავტომოყვარული და რამდენი ვართ ის ადამიანი, ვისაც სპორტული დაწესებულების გაკეთება უნდა ქუთაისში, სადაც უსაფრთხოდ ივარჯიშებენ ბიჭები. დღეს საახალწლო მილოცვის გადაღება გვინდოდა, აქ ვართ პალასაზე, ესე იგი ჩორნი ხოდები ვეძებეთ იმისთვის, რომ შემოსულიყავით აქამდე და საერთოდ არ გვეკუთვნის ასეთ დამოკიდებულება, მინდა გითხრათ. მობილი შემოვიყვანეთ გადაღებისთვის და იმასაც კარტერი გაუტყდა, იმიტომ რომ საშინელი შემოსასვლელია, ან ავტომობილზე, ან მოტოციკლზე, ან სხვა სატრანსპორტო საშუალებაზე დგება ის მომენტი, რომ რაღაცა ასაკითხოს ამ ადრენალინს და აუცილებელია, რომ უბრალოდ იყოს ასეთი ადგილი, სადაც ახალგაზრდები დაიცლებიან ადრენალინისგან და არ იქნება ამდენი სიკვდილიანობა. რაც შეეხება სიკვდილიანობას და ავარიებს ახალგაზრდებში, პირდაპირ პასუხისმგებლობას ვაკისრებ იმ სტრუქტურებს და იმ უწყებას, ვისაც ეხება, რომ ეს ასეთი სპორტული დაწესებულებები იყოს და ფეხებზე კიდიათ და არ არის, უბრალოდ ადამიანებს არ აქვთ ის ადგილი, სადაც მივლიან და ივარჯიშებენ და თავისას გაისწორებენ. ხო უნდა იზრუნოთ ამაზე, რომ ადამიანებმა თავისი გაისწორონ და განსაკუთრებით ჯანსაღ ცხოვრებას როცა ეხება ეს და სპორტულ ცხოვრების წესს როცა ეხება. ხო და ნახოთ რა, ნახოთ ჩვენ შემოვიტან საბუთებს ყველაფერს, პროექტსაც მოგიხაზავთ დაახლოებით რა შეიძლებოდა აქ გაკეთებულიყო და საერთოდ რა გინდათ რომ გააკეთოთ. საერთოდ არ გინდათ, მე მგონი რომ აქ ახალგაზრდები შემოვიდნენ, მაგრამ ნუ რას უკაცრავად, ვერავის ვერ დაახევთ ამ ადგილს რა. სანამ აქ გზა იქნება, მანამდე ყოველთვის მოვძებნით გზას, რომ აქამდე შემოვიდეთ. დანარჩენს კიდევ ნახავთ. უშუალოდ ვინც გვიყურებთ და მანქანები, ვისაც გიყვართ ავტომობილები და ვინც თვლით, რომ აო ეს ჯობია, ის ჯობია და იკლავთ თავს, პირდაპირ გაქვთ ერთი საქმე, ყველას გვაქვს ერთი საქმე, რომ ეს პოზიცია დავიკავოთ, რომ ქუთაისს ჭირდება ავტო, რაღაცა პატარა დაწესებულება სპორტული, არ ვითხოვთ ჩვენ რაღაც დიდ ავტოდრომს, ვიცით რა ხარჯებთანაცაა დაკავშირებული, უბრალოდ გვინდა რაღაცა პატარა სავარჯიშო ადგილი, სადაც დრიფტისთვის და წყვილთა რბოლისთვის მოეწყობა, ვთქვათ, პატარა ადგილი, სხვადასხვანაირი, შევძლებთ გზების შეცვლას და აი ყველა მთელი ქუთაისი და დასავლეთი შეიკრიბება და ყოველ საღამოს იქნება აქ შეკრების და ჯანსაღი ცხოვრების წესის ადგილი. დღეს თუ მრად ყავს მარადი აწყვეტილი. მარადის ალბათ იცნობთ, შეჯიბრებზე ხშირად გამოდის, თუმცა
მონაწილის ამპლუაში ნაკლებად, ძირითადად გამოდის, ზიდრიფტავსა მიდის. Ისე რომ არავის არ ეკითხება, თავის ის მისია ყველა შეჯიბრი ვაჟე, სადაც ლიმი შევიდეს და იქ იმ არის ყვარს აყენებს, ვერე? Რომ ვერც ეჭუბებიან, გესმის, სანამდე იქ მიხვალ და გაერკვა შეჯიბრი ზოგადად ხალხის სიტუაციაში რა მოხდა და ვინ შევიდა, მანამდე მარადი წასულია უკვე ქობულეთშია ჩასული. Ახლა რა მოხდა? Გადავიღოთო საახალწლო რაღაცა ვიდეო რა. ნაძვისხე გვექნებაო, აწყობილი ნაძვისხეო და ან მანქანაზე დავამაგრებ ნაძვისხესო და აი გარშემო რაღაცა დრიფტის ესაო და მე ყოველთვის ასეთ იდეებს ვემხრობი, მოიხსენებათ და მოდი გავაკეთოთ ხო? თუმცა ნაძვისხე როგორც ჩანს არა აქვს და არც არსადა აქვს სადმე ნაძვისხე რო რაღაცნაირად ნაძვისხე კადრში შემოვიდოდა. მარა აქ წიწვები უკან. არ ვიცი ის რატო დააგო რა საახალწლო ელემენტი შემოაქ ამნაირი, მარა წიწვები გვაქვს მაგარი. რუნველი მთავრობა და ის ადამიანები, ვინც მთავრობაში სპორტზე მუშაობს, გამოყოფდნენ აი ამ პალასის ტერიტორიას, რომელსაც წლებია უკვე ქუთაისელი და დასავლელი ახალგაზრდები იყენებენ იმისთვის, რომ გაერთონ აქ უსაფრთხოთ. Ну, მართალია, აქ საკუთრებაში არ აგვაქვს ეს ტერიტორია, ისე შემოვდივართ და არც არავინ არ გვაძლევს ამ ტერიტორიას, რატომღაც გვეუბნებიან რომ ეს არ შეიძლება აქ, არა და ყველაზე უსაფრთხო ადგილია და თან დაგებულიცა ასფალტი, მეც არაფერს არ ვითხოვთ. და ნუ ვიღაცა ბევრი იფიქრა ამ ყველაფერზე, რა შეიძლებოდა მოენახა ამ ყველაფრისთვის დანიშნულება. ქუთაისელი ათასობით ახალგაზრდა გადადო გვერდზე, ახალგაზრდებს ერთ 2000-3000 ახალგაზრდას უარს რომ ბაქს რატო აკეთებ?